მოგესალმებით, დღეს ჩვენ გავხსნით მატჩს, სადაც შეერკინებიან სანდრო ყურყაციშვილი და გიორგი ყურყაციშვილი. მე კომენტატორი ნიკოლოზ ყურყაციშვილი ვარ და მატჩი მალე დაიწყება. მალე გამოვიდნენ ორი მოწინააღმდეგე და ვნახოთ რა მოხდება. ნუ გიო, შედარებით დიდია სანდროზე, მაგრამ ეს არავის არ აინტერესებს. ვნახოთ ამ თამაშში რა მოხდება. და ესეც გიო და სანდრო. ესეც არის სანდრო ყურყაციშვილი, მეგობრებო. გამარჯობათ, მე ვარ სანდრო და გიოს იმედი ამოუგებ. სანდრო, შენი აზრით ამდენს დასრულდება ეს მატჩი? 4-0. ვინ მოიგებს? მე. ესე დარწმუნებული ხარ? დარწმუნებული ხარ? ცოტათი ხო არ იცინი ხარ? მოდი კიდევ ერთ კითხვას დაგისმევთ. შენი აზრით გიო ძლიერი მოწინააღმდეგეა თუ არა? არა. გამარჯობათ, მე ვარ გიორგი ყურყაციშვილი და ჩემი აზრით ტრილიონი ნოლს მოვიგე. მე ვარ ძლიერი ეს ყველა. ტრილიონით ნოლს არა, მაგრამ 5-0-ს მოიგებ რა. შეიძლება 5-0 მოიგო. ვნახოთ რა მოხდება ამ მატჩში. ესე დაიწყება მატჩი მალე. 3 2 1. თითო ტაიმი ორ წუთიანია. ხო. გაჩუმდი. ნუ ერთი სიტყვით გიო აქ არის. არა, გაჩუმდი რა. ათწუთიანი ძალიან ბევრია. ოპა, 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 გიო გაიჭრა. შეიძლება აქ დარტყმა. გოლ! 1-0. და 1-0. ეხა უცებ შუაში ეხა შუაში დადებს ბურთს სანდრო და გააგრძელებს. 3 2 1. დაიწყო. სანდრომ გაათამაშა, ეხა შეიძლება დარტყმა! გიო კარებში დგას! დარტყმა 1-1! სანდრომ გაათანაბრა ანგარიში. გიო. მეგობრებო, თუ ეს მატჩი ფრედ დასრულდა, ოპა, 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 ჯარიმა სანდროსთვის. ოპა, სანდრო არტყა, არ დაარტყა. ოპა, ოპა, გაათამაშა. შეიძლება დარტყმა! 2-1, სანდრო დაწინაურდა! დაიწყო! გიომ გააგრძელა მატჩი 2-1-ია. ოპა, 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 გიო კარგად თამაშობს. 20 პენალი, პენალი, პენალი სანდროს. მეგობრებო, 20 წამი დაემატა. ორი წუთი გავიდა პირველ ტაიმი, ეხლა მორჩება, მაგრამ 20 წამი დავამატე, როგორც მსაჯმა და კომენტატორმა ერთდროულად. დარტყმა პენალი! არაფერი არ იყო ისეთი. აბა. ე, დაინახე ფეხი. და დასრულდა! ტაიმი მორჩა! მთლიანად მორჩა. ბიჭო, 20 წამი უკვე ნახე, გავიდა. ორი წუთი და 20 წამი გავიდა. მე შეგეძლო. შენ არ უნდა გიჭირო. 20 წამი იყო დამატებული და მე 19 წამი იყო, როდესაც აქ მოხვედი. გეჩუმდი. მეგობრებო, ეხა გიო მეგობრებო, მეორე ტაიმი მალე დაიწყება. 2-1 იგებს სანდრო. ნახოთ რამდენით რამდენი მორჩება. ცოტა ხანი დუმილი უნდა იყოს. მეგობრებო, სანდრო იგებს 2-1-ს, შეიძლება გაანადგუროს და გამოვიდნენ. აი ისინიც. ეხა მოდი, ცოტა ისა პირველ ტაიმისთვის ინტერვიუ. გიო, რას იზავ? 2-1-ს აგებ. ხო, მაგრამ ბოლო ვეღარ გავიდა, მაგრამ ეხა მოვუგებ დარწმუნებული ვარ. უჭელი. ხო, ეხა სანდრო მოდი. სანდრო. იმედია რომ ვერ მომიგებს. 2-1-ს იგებ, რას იტყვი ამაზე? ამაზე იმედია. ნოლი იქნება. ბიჭო, უკვე 2-1-ია, დებილი ხო არა ხარ შენ? 3-1 იგულისხმ რა. 3-1 იქნება. ეხლა დავიწყე. კარები გაცვალეთ. კარები იცვლება. აა გიო იწყებს მეგობრებო. 3 2 1 მეორე ტაიმი წინ წავიდა. ოპა, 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 სანდრო კარგად თამაშობს. ოპა, ოპა, სანდრო, სანდრო შეიძლება გოლი! ცოტა დააკლდა. ოპა, რა კარგად გაიგო გიომ დარტყმა, 2-2, 2-2, 2-2, 2-2. რემონტადა, რემონტადა. რემონტადა. ნახოთ რას ზავს გიო ამის მერე. შუაში დადე სანდრო ბურთი და დაიწყო. დაიწყო. ოპა, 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 არ იყო. გადარჩა. სანდრო შეიძლება ხელში აიღოს ეხა, იმიტომ რომ საჯარიმოშია. ოპა, ოპა! ბურთზე იყო, ამიტომაც ეს ანუ ეს ჯარიმა არ არის. ბურთზე იყო. ოპა, სანდრო წავიდა წინ. ოპა, რა კარგად თამაშობს. ერთი წუთი დარჩა. 3-2! კო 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 კო. 3-2! 3-3 მეგობრებო! ასდა, ეს პაუზა უნდა ავიღო. ოპა, ოპა. ბეჭო. 5-5 გარტყმები, ხო? დაიწყე. რამე წამი დარჩა? 10 წამი დავამატე. რამდენ? დაიცვალე რა. მარჭა, მარჭა, სად მარჭა? რამის ისა ქვია, რამის მოიგო გიო, მაგრამ გოლი იყო, არ მაინც დაიცვალე. ბეჭო, რამის მოიგე, მაგრამ ხო, მორჩა უკვე. აი, ჩვენ პენალტებს ვარტყამ. 5-5 დარტყმები გვაქვს, ხო? ხო. ძალიან მაგარი. პენალტებში მოვგებ, ის გოლი როგორ ჩავითვალე მაგის დედა. ეს იმიტომ რომ რავი, გადაცდა უკვე და მერე გაიტანე. ხო, მართალი ხარ. შემდეგი, სანდრო. ნატო გაიტანა, მე მინდოდა მეგობრებო, 3-3-ია, ვნახოთ ეხლა პენალტებში რა მოხდება, ეს კარები იქნება პენალტის დასარტყმელი. 5-5. პირველ დაარტყამს სანდრო. პირველ დარტყმა, აცდა, აცდა დამატება! კიდევ აცდა! სანდრომ პირველი დარტყმა გააფუჭა. არტყავს გიო. ძალიან არა, მაგრა არა. მაგრა არა. აა, გოლ! აი ეგრე ჩუმად ჩაიგდე. სანდრო არტყავს. გოლ! 1-1. 1-1. არტყავს გიო. აბა. 2-1. გიო იგებს. არტყავს სანდრო. აიღო! აიღო, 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 აიღო. მეგობრებო, ეხლა თუ გიომ გაიტანა და სანდრომ ააცილა, გიო იგებს. სამი, ვნახოთ. აცდა! აცდა! აცდა სანდროს შანსი აქვს! სანდროს შანსი! ააცას მოვიგე, ხო? ხო, ეხლა თუ ააცილს, მაინც მოიგე. არა, არ მოიგებ, იმიტომ რომ 2-1-ია. და მე ჯერ კიდევ დარჩება. ეხლა შეიძლება გაგითანაბროს. 3 2 1 2 3 1 თი. გოლ! გოლ! ითვლება! ეგ გოლია! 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 2-2. ოპა, არტყავს. გოლ! იყო! იყო! თუ იყო? არ იყო ეგ. იყო, იყო, იყო. არ იყო. სან დავინახე მე. არ იყო. ეხლა შენ ხარ. არ იყო. 2-3. მაგის მეხუთე დარტყმა. ბიჭო, რა? ხო. იყო. უაცილე სანდრო მოიგე. კაი, ორი ეხა თუ გაიტანე მოიგე. არა, 2-2-ია, ეხა თუ სანდრომ გაიტანა და შენც გაიტანე, დამატებითი პენალტებია. გოლ! ამან შეიძლება მთლიანად შეცვალოს ყველაფერი. სანდრომ გაიტანა, შენ თუ ააცელ, 3-2-ია. გაიწიე. შენ თუ ააცელ, წააგებ. გოლ! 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 ოპა, გიომ გოლი გაიტანა, ესე იგი, ეხა თუ ააცელ და ვიღაცა გაიტანს, ვიღაცა მოიგებს. 100% დამატებითი პენალტები. და არტყევს სანდრო. ხო. არტყევს სანდრო. გოლ! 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 ელი გოლ! ელი გოლ! ელი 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 გოლ! ჩემი ბოლო და. და ნახოთ რას იცავს გიო. ეს თუ აცილე, წააგებ. გოლ! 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 ხო. ეხა ბოლო დარტყმა. 4-4-ია? 4-4-ია. ეხა ბოლო დარტყმა, ხო? ეხა სანდრომ თუ ააცილა და მერე გიომ გაიტანა, გიო არის გამარჯვებული. აბა ვნახოთ. 3 2 1, გო! ააცილა! სანდრომ ააცილა! ხო არ გადაობ? 4-ია. 5-5 იქნება. ხო ეხა არა 5-4 არ არის ბიჭო. ეხა 4-4-ია, თუ გაიტანს გიო, გამარჯვებული იქნება. 3 2 1. გოლ! ე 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 გოლ! გოლ! სანდრომ დამარცხდა! სანდრო დამარცხდა! სანდრო დამარცხდა! ე გოლ! ე გოლ! ე გოლ! ე გოლ! ე გოლ! ე გოლ! ფიქრობთ წაგებაზე? წაგებაზე ფიქრობ, აღარ მინდა ტამაზი რა. რას ფიქრობთ მოგებაზე? ძალიან გამიხარდა და მოვგე ძლიერ. აბა მეგობრებო, ასე დასრულდება ჩვენი ლაივი. ნახვამდის.